კლადა ჩინებულად ატყუებს ერთ ფეხბურთელს. შოთა რველაძე საშუალო მდგომარეობა დაცმა და არის. ინკლაძემ გაიტანა შემდეგ. ოძებნა მეკარემ ამ უკანასკნელმა ქეთს ბაიას. მისამართით გაგზავნა ბურთი ქეთს ბაიამ კარგად აკენწლა კარგად თვე გასტა თვითონვე შედი საჯარიო მოედანში პირისპირ და ეს კი 11 მეტრიანი გახლავთ. დიახ, ყველაფერი გააკეთა ახლა თემურ ქეთს ბაიამ. და მორბენი? დარტყმა 2-0. ჩვენს ნომრებს აქვს ბურთი. ჯერჯერობით თავის ნახევარზე თამაშობ ჩემთან. მოედნის ცენტრი ჩვენები დაეუფლენ და კიდევ ერთი შეტევა არველაძე საკმაოდ მდგომარეობა დარტყმა. კაი გასახსენებელია, იმიტომ რომ პრინციპში ორი მეჩი შევაგდე, სამი შოთი. ცვლაზე შემოვიდა. საქართველოს ნაკრებში ქეთს ბაიამ დასტოვა მოედანი. ნაცვლად შემოვიდა არჩილ არველაძე. ხოლო სომეხთა გუნდში ტერ პეტროსიანის ნაცვლად აპატე საკმაოდ მდგომარეობა და 4-0. მოდი და გაიგე. არჩილი თუ შოთი. მეოთხე ბურთი არჩილ არველაძემ გაიტანა. 4-0, 4-0 საქართველოს არია საკმაოდ მდგომარეობა. დარტყმა უზრდეს ფაზი. დარტყმა 4-0. აი 2 წუთი მოედანზე და 2 ბურთი მეტოქის კარში. დარტყმა 6. თქვა რომ დამხდიო თუ შეგიძლია საზღვართან. საქართველოს ნაკრები შედევაში. ძალზედ კარგი პასი. და 7-0.